ქუთაისის ინფექციურ კლინიკაში 102 წლის მოხუცი გამოჯანმრთელდა ის საავადმყოფოში მყოფოში ორი კვირის წინ შეიყვანეს. დღეს მდგომარეობით ინფექციურში 78 COVID ინფიცირებული მკურნალობს აქედან. 14 პაციენტის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა, ხოლო ორის კი კრიტიკულად მძიმე. კლინიკიდან დღეს 6 პაციენტი გაეწერა. კლინიკაში ამ ეტაპზე ყავს 78 COVID ინფიცირებული პაციენტი, მათგან ორი არის კრიტიკულად მძიმე, 14 მძიმე, თუმცა სტაბილური. ყავს ასევე ბავშვები 25 დღის ერთი თვის ორი თვის ბავშვები, რომლებიც ითვლებიან საშუალო სიმძიმის პაციენტებად და მიმდინარეობს ძირითადად სიმპტომური მკურნალობა. ასევე კლინიკაში ყავს 102 წლის ქალბატონი, რომლის მდგომარეობაც არის სტაბილური. დღეს გავწერეთ, გეგმავთ 6 პაციენტის გაწერა. შესაბამისად კლინიკას გაუჩნდება რესურსი, რომ მიიღოს ახალი პაციენტები. გუშინ კლინიკა დატოვა 8 პაციენტმა და მივიღეთ 14 ახალი პაციენტი.